მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ოჟო ძენ ტარო და სალვადორ დალის ტარო. ერთმანეთს დაეხმარებიან ეს ორი დასთან. Და ჩვენ ვისაუბრებთ წარსულის შეცდომებზე, ან გამარჯვებებზე. Წარსულის შეცდომები ან გამარჯვებები, აი როგორ ჩანს, აი ამ ფონზე, თქვენი აწყო და მომავალი. Წარსულის შეცდომები ან გამარჯვებები და აი ამ ფონზე როგორ ჩანს თქვენი ახლანდელი მდგომარეობა და როგორი იქნება თქვენი მომავალი. Ნახოთ, შევხედოთ. Თქვენი წარსული. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება სწორედ თქვენი წარსული გაჟღერდეს აი ახლა. Მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Ვერ შეგვირდებით, რომ ეს თქვენზე რეზონირდება. Რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, ხო? Ნახოთ, აბა. Ნახოთ, ეს თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვის ცხოვრებასაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, რასაც გავაჟღერებ. Ნახოთ. თქვენი წარსული. Თქვენი წარსული ფიქრიანი, გამოსავალის ძებნა, გამოსავალს ნახულობთ, შემდეგ აგრძელებთ გზას. Თქვენი შესაძლებლობები ჩანს, ძალიან ძალიან დიდი შესაძლებლობები, მაგრამ არ ვიცი თქვენ რამდენად ხედავთ ამ თქვენ შესაძლებლობებს, თქვენს პოტენციალს არ ვიცი, მაგრამ რამდენადაც იცით რომ ვიბადებით ხო სამყაროში რომ მოვდივართ, ჩვენ ბუნება სამყარო გვაძლევს ყველას რაღაცა ნიჭს, რაღაცის ნიჭს, რომ ჩვენ გავიტანოთ თავი და ჩვენი თავი ვარჩინოთ, ხო? ეს ჩვენი ნიჭი იქნება, უნარები, ჩვევები თუ აი რაც იქნება, ხო? ლოგიკა, მეტყველება, ზოგს მუსიკა შეუძლია, ზოგს ხატვა შეუძლია, ზოგს დიპლომატია შეუძლია, ნუ რა ვიცი, სხვადასხვა უნარები გვაქვს, ხო? ზოგს მათემატიკური აზროვნება აქვს. Აი აქ ჩანს თქვენი პოტენციალი, რაღაცა შეგიძლიათ სხვაზე უკეთესად, სხვაზე ბევრად უკეთესად. Თქვენი შესაძლებლობები ჩანს აქ წარსულში. აი აქ ნახეთ, თქვენი შესაძლებლობები. Იყო მომენტები, როცა ძალიან მაღალ პოზიციაზე კი არა და მაღალ მწვერვალებზე აფრინდით, ასე ვთქვათ, რაღაცა მიმართულებით. ბედნიერად იგრძენით თავი თქვენ. Ეს შეიძლება იყოს საქმიანობაში, შეიძლება იყოს პირად ურთიერთობაში, ყოველ შემთხვევაში გამარჯვებული ჩანხართ. Აი ნახეთ, სამყაროს შეწევნაც იყო. Სამყაროს უზარმაზარი შეზევნა იყო თქვენთვის. სამყარო გედგათ გვერდით. Აბა ნახოთ შემდეგ რა ხდება. Რა იყო ეს? ეს სამყაროს მეერი გაკვეთილი იყო, გამოცდა იყო. Აბა ნახოთ როგორ ხედავს. როგორ ხედავს დარო. Აქ გამოცდა პირადი ურთიერთობა, პირადი ურთიერთობა, რომელიც არ იყო ერთგული. Უკმაყოფილო ხართ თქვენ ამ თქვენი პირადი ურთიერთობით. Აქ ჩანს თქვენი ოცნება, რომ თქვენ გინდოდათ, რომ ეს ურთიერთობა განვითარებულიყო, რომ ქონოდა კარგი განვითარება და ოჯახებით, ხო, რომ ყოფილიყო თქვენს გვერდით ეს პიროვნება, მაგრამ, ნუ, არ მოხდა. Აქ ჩანს მესამე პიროვნება, რომელმაც შეგიშალათ ხელი. შეგიშალათ ხელი. Აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. Ამ კაცის ნაბიჯები მაინტერესებს. Აქ ჩანს თქვენი ქველმოქმედი ბუნება. Ძალიან გულოხვი ხართ, ძალიან ყურადღებიანი ხართ, ძალიან გულმოწყალე ხართ. Მაგრამ რა არის იცით, როგორც იესო იტყოდა, ნუ დაუყრი ხორცს ბრილიანტებს, რამე თუ მან არ იცით მისი ფასი. Აი ამაში კი შეცდომას უშვებთ თქვენ. თქვენ ესე იგი გასცემთ უანგაროთ. გასცემთ ყველაზე, მაგრამ მერე გული წყდებათ, რომ ვერ დაინახეს თქვენი ეს სიკეთე, ვერ დაინახეს თქვენი სიყვარული და ასე და ასე შემდეგ. Იმიტომ რომ მათ არ შეუძლიათ ამის დანახვა. Განა ყველა ერთნაირ სულიერ განვითარების საფეხურზე იმყოფება. ყველანი ვიმყოფებით სხვადასხვა სულიერი განვითარების სხვადასხვა საფეხურებზე. ზოგი ძალიან დაბალზე, ზოგი მაღალზე, ზოგი საშუალოზე, ხო? აი აქ ჩანს ადამიანი, რომელზედაც თქვენ ძალიან დაიხარჯეთ. Ეს არის ადამიანი, რომელიც აი არ ვიცი, მისი აზროვნება, მისი გონება არის ძალიან ძალიან გამოჭედილი, უსარგებლო.
უსარგებლო ფიქრებით, ფაქტიურად ბალასტი. Ბალასტი აზროვნება, არაფრის მომცემი, არაფრის მომტანი და არაფრის მომყვანი, ასე ვთქვათ. Ეს ადამიანი არის აი ასეთი აზრებით გაჯერებული. Შეიძლება ითქვას, რომ აი პრიმატივით რა. Პრიმატი. Ამ პიროვნებას სჭირდებოდა თქვენაირი, თქვენაირი გულოხვი, თქვენაირი ქველმოქმედი და რა გინდათ, მშვენივრად ისარგებლა ამ სიტუაციით, მინდა გითხრათ. Ეს პიროვნება დაიღუპება თქვენს გარეშე, ამოვარდება საერთოდ კალაპოტიდან და იცით რა არის, ყველა მისის თავისი გზა. Თქვენ რომ დაეხსნებით, ის რომ დაეხსნება მერე ეს პიროვნება ამოძრავდება და იფიქრებს, რომ მე რომ არ ვიმოძრავო, ხო, მე რომ არ მივდგე, რომ არ მოვდგე, დავიღუპები. Ასე რომ ზოგჯერ ქველმოქმედება დამღუპველიც არის. ქველმოქმედებასაც აქვს ავისი საზღვარი, ხო? Აი როდემდე? როდემდე შეიძლება, ხო? Შეიძლება თქვენ რაღაცა სარგებელს ღებულობდით ამ ადამიანისგან, მაგრამ ეს არის უსარგებლო პიროვნება. Დაიღუპება ის თქვენს გარეშე. Აბა ნახოთ შემდეგ აწყოს როგორ ხედავს. Აი ამ ფონზე როგორ ხედავს აწყოს. Ამდენად არის პერსპექტივა, რომ გადმოვიდეს აი ეს სიტუაცია აწყოში და ამდენად არის გადმოსული უფრო სწორად. Ბაში ხედავთ. Ара, акчанс, акчан харт თქვენ უკვე გარიდებული აი ამ სიტუაციიდან. Სამყაროს მიერი მადლი გადმოდის თქვენზე, თქვენ გაგეხსნათ გონება და თვალებიც აგიხილათ, რომ იყავით ისეთ პიროვნებასთან, ვინც არ იყო თქვენი ტოლი და სწორი. Ეს არის ძალიან კარგი. Აი უკვე გამოცდილების მიღება ჩანს აქ და სიმწიფე, სულიერი სიმწიფე. Და ცხრიანი ციფრი, კოსმიური მადლი გადმოდის თქვენზე. კი ბატონო, მოდით ახლა შევხედოთ სალვადორ დალის. Როგორ ხედავს თქვენს აწყოს? Როგორ ხედავს ისე მოკლედ მიმოხილვა გავაკეთოთ, როგორ ხედავს თქვენს აწყოს და გადავიდეთ მომავალზე. თქვენი აწყო. თქვენი აწყო, ნოსტალგია აქვს. ნოსტალგია აქვს იმ პიროვნებას. Და ჩანს მისი დამოკიდებულება სასმელზე ან სხვა რაღაცა გამაბრუებელ საშუალებაზე. თქვენ ის არ გაინტერესებთ. Ну, ეხლა თქვენი გადასაწყვეტია, თუ გინდათ რომ აი ასეთი უნიათო ადამიანი კავდეთ მეგზურად, ეს უკვე თქვენი გადასაწყვეტია. პიროვნება, რომელსაც არც დაიჯერება, იმიტომ რომ მისი გრძნობები არის ძალიან არასტაბილური. Შეიძლება ეს ერთი კვირა თქვენთან იყოს, მეორე კვირა თქვენთან იყოს და სხვაზე ფიქრობდეს და ასე შემდეგ. Შეიძლება სოციალურ ქსელში სხვაზე ჭორავებოდეს და ელაპარაკებოდეს, მაგრამ თქვენთან იყოს. Რაღაც აი ესეთი სიტუაცია. Მოდი ვნახოთ თქვენი გრძნობები. თქვენი გრძნობები ამ ურთიერთობის მიმართ. სხვადასხვა აქ ჩანს, ნახეთ. თქვენ ორნი. თქვენ ორნი ჩანხართ აქ, მაგრამ ეს არის უკვე როგორი ურთიერთობა იცით? აი, როგორც ყავარჯნებზე რომ შეიძლება, ყავარჯნებზე რო დგას ადამიანი. ყავარჯნებზე და ის გამართულად ვერ დადის, ხო? ყავარჯნების დახმარებით დადის, ხო ესეა? აი აქაც. აქაც ეს ურთიერთობა წარმოადგენს რაღაც ავადმყოფურ, არ არის ჯანსაღი ურთიერთობა, მოკლედ რომ გითხრათ, არ არის ჯანსაღი ურთიერთობა. რაღაც აი სკიპურდი როკრა, ალბათ დაიშლებით, რაღაც აი ისეთი სუ პატარა მუხტი და ალბათ დაშორდებით ერთმანეს. რატო ითმენთ, მე ვერ გავიგე თქვენი გრძნობა ჩანს ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობა ჩანს ამ პიროვნების მიმართ და მისი რო იყვენ აი ფიქრი, რომ ეშინია. ეშინია, ვაი თუ თქვენ აგეხილოთ თვალები, ვაი თუ თქვენს თავს მისცეთ უფლება და მასთან აი ეს კონტაქტი გაწყვიტოთ. აი რაღაც აი ესეთი ძალიან სიფხიზლეს იჩენს ამ მიმართულებით. და შეიძლება ითქვას, რომ აი ჩასაფრებულია მომენტზე და ცდილობს, რომ არ დაუშვას, ამის უფლებას არ გაძლევთ.
mi ar vici amas rogor axerxebs ra nairat an tkven gaqvt misi ridi an geshiniat nu ai ar vici an gechodebat da ase shemdeg sheilba gachodebt tavs sheilba nakhot aba momavali rogori gaqvt tken momavali am pirovnebastan ekha gadavidet momavalze ესე იგი წარსულიდან მოყვებით და მოდის მოყვებათ ეს პიროვნება. Არასასურველი, ვიტყოდი რომ არასასურველი პიროვნება მოყვებათ მეგზურად. თქვენი მომავალი მაინტერესებს. თქვენი მომავალი, თქვენ უყურებთ სიტუაციას, რა იქნება, როგორ იქნება. Არ გინდათ ეს ყურება და მომლოდინე რეჟიმში ყოფნა. Tu ar moi mokmedeft tken tu nabijebs tken ar gadadgamt ikneba da ikneba esmit ak unda gadadgat tken nabijebi imito rom es pirovneba tvikon tavisi nebit akedan ar gava aba vnakhot perspektiva urtiertobis gagzelebis urtiertobis gagzelebis perspektiva ak chan rvianis kvertxebi situatsia rotsa ადამიანები ცდილობენ რაღაცნაირად რომ გაწელონ ეს ვადა ამ ურთიერთობის, მაგრამ როგორც ხედავ, აქ არ გამოდის. არ გამოდის, არ არის შანსი ამ ერთად ყოფნის, აი, გაგრძელების. Მე მაინტერესებს ახლა თქვენი პირადი საკითხები, აი ამის გარდა. Სამომავლოდ რა მოდის? Რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? Პირად საკითხებთან დაკავშირებით ვეკითხები სალვადორ დალის ტაროს. Აქ ჩანს ისევ ის ძველი პიროვნება, რომელიც ინერციით მოდის, რომელიც ფაქტიურად ენერგოვამპირია თქვენთან მიმართებაში. ეს პიროვნება მარტო ჩანს და გადის თქვენი ცხოვრებიდან. Და ნახოთ აბა მომავლის ბედნიერება. მომავლის ბედნიერება თქვენთვის. Iar vici ახლა ვიღაცის ინფორმაცია დაიჭირა და მოდის და მოდის ეს ინფორმაცია ვერ გამოვედი აი აქედან ვერ გამოვედი ეს პიროვნება არ განებებთ ჩემო კარგო თავს რაღაცას რაღაცა ძალას უნდა მიმართოთ მე არ ვიცი ეტყობა თქვენი რბილი ხასიათი იცის და საჭიროებს ეს პიროვნება ცოტა მაგრად დაუდგეთ რა ცოტა მაგრად დაუდეთ ისე სხვანაირად ეს თავს ვერ არ დაგანებებთ აბეზარია, მოკლედ, აბეზარი ადამიანი, რომელიც არ გადის თქვენი ცხოვრებიდან. Და ბოლოს ვნახოთ. Და ბოლოს ვნახოთ თქვენი მომავალი, რასაც თქვენ იმსახურებთ, აბა წარსულიდან გამომდინარე. Რას იმსახურებთ თქვენ წარსულიდან გამომდინარე? Ნახოთ. Რას იმსახურებთ წარსულიდან გამომდინარე? Რაღაცა პერიოდი უნდა იყოს შვიდათ. Არავითარი პირადი ურთიერთობები, არავითარი, იმიტომ რომ თქვენ უნდა დაფიქრდეთ თქვენს ცხოვრებაზე, უნდა მოახდინოთ გადაფასება. თქვენ უნდა გადააოლოთ თვალი თქვენს ცხოვრებას და მხოლოდ ამის მერე გამოჩნდება, მხოლოდ ამის მერე გამოჩნდება რა? იმპერატრიცა ძლიერი ქალბატონი. ადამიანის, აი ეს აბეზარი ადამიანის გასვლა ყველა ვარიანტში. Intuiciuri, ძლიერი ქალბატონი კარიერაში. Კარიერულად ძლიერი, ინტუიციურად, მენტალურად ძლიერი ქალბატონი ეს თქვენ ხართ. Და იღბალი ვნახოთ. იღბალი, იღბლიანობა. Იღბლიანობა ერთი წამით ცალკე დავსვავ შეკითხვას და ამებს ავიღებ. Ხო, იმიტომ რომ ეტყობა აერია ეს ინფორმაციები ერთმანეთში. Იღბლიანობა, თქვენი სამომავლო იღბლიანობა. Ნახოთ წარსულის შეცდომების ფონზე თქვენი იღბლიანობა მომავლის იღბლიანობა აბა ნახოთ წარსულის შეცდომების ფონზე თქვენი სამომავლო იღბლიანობა ნახეთ იშ გადასარევი ამას შეხედეთ და შედგა პროგრამა. იმდენი ვქენი სანამ არ მოვიყვანე აი ეს. მომავლის იღბლიანობა, დასახული მიზნის მიღწევა, ღვთისმფარველობა და ტუზის მონეტები.
ეს არის თქვენი პროგრამა. დასკრინეთ შეინახეთ თქვენს მობილურებში, ეს არის თქვენი პროგრამა, ისე რომ არავინ არ ნახოს, არც თქვენ არ ნახოთ, ეს იქნება შენახული და იმუშავებს ეს პროგრამა. აი ეს არის თქვენი სამომავლო იღბლიანი სამი არგანი. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ ჩემო კარგებო. Da like-et video ქვემოთ, დააწყაპეთ მოწონებაზე. Ეს მოწონება აუცილებელია პირველ რიგში თქვენთვის, ასეთი მშვენიერი ინფორმაციის მიღების პასუხად. Ეს თქვენი მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, რომ უკეთესად იმუშაოს აი ამ მადლიერების ფონზე. თქვენი თითეული like-ი აუცილებელია ჩემთვის სამოტივაციოდ, რომ აი ყოველდღიურად დღეში რამდენჯერმე გავშალოთ თქვენთვის ტარო, ხან ერთი დასტა, ხან მეორე, ხან მესამე სხვადასხვა საკითხებზე. Და თქვენი თითეული ლაიქი აუცილებელია ჩვენი არხის წარმატება განვითარებისთვის. Მე მგონი მოგწონთ ჩვენი არხი, ხო ესეა? Ამიტომ დაალაიქეთ ვიდეო და დიდი მადლობა ყველას. ყველას დიდი მადლობა, რომ მიყურებთ, რომ მისმენთ და ხართ ჩემი არხის გამომწერები. Რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით თქვენ იქნებით უშუალოდ მონაწილე ტაროს გაშლის პროცესში. Ეს გარეშე წარმოუდგენელია, ხო ესე? თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, უამრავი სიკეთე და ისეთი მომავალი ქონოდეთ, როგორიც თქვენს გულს გაეხარდება. მომავალ შეხვედრამდე.